ჩვენ არ უარი არ გვიცხავს გადახდაზე და არ აფერიდა რა ვიცი მას ისეთი პრეტენზია არც არასოდეს ჰქონია რამდენი სისაღი ჰქონია ყოველთვის აუღია და ისევ და ახლა დაგვიანდა მაგაზე ხა სახლა ანგრევი მე გადარიცხულია თანხა ეს უნდა გაიაროს ხაზინამ ხაზინაში და შემდეგ იქიდან უნდა გადმოგვირიცხონ ჩვენ რა აი ეს პროცესებია და იქ რიგებია ჩარიცხვაზე მართლა წელი საქართველოს ელოდება ახალ წელსთან დაკავშირებით ესეთი სიტუაცია იქნება.